გამარჯობა, მე ვარ ნანკა გვარი, ვარ მუსიკოსი, მსახიობი და უკვე იუთუბერიც. ეს არის ბუნა. ჩიტების ჭიკჭიკი, ფოთლების შრიალი, რაღაცა ქარი, რაღაცა ქარბუქი, რომელიც თმას გიწეწავს კი არა, აი ნაზი ნელი ქარი და ჩემი ძაღლის სუნთქვა რომ ესმის ცხვირით. აი ეგ არის ჩემთვის განქორება. ძალიან მაგარ ხასიათზე მაყენებს, იცით რა, Benny and the Jets, ეგ იცით ეგ? Elton John-ის. ეგ მაყენებს ეგრევე მაგარ ხასიათზე. კიდე If you like pina coladas, ეგეც ძალიან მაგარ ხასიათზე მაყენებს. Indie rocks, post punks. ხანდახან იცი რას ვაკეთებ? განწყობა თუ არ მიწყობს ხელს, ზოგადად ეგ მე მგონი ხელოვნებაში მყოფ ადამიანებს გვახასიათებს ყველაფრის რომანტიზირება რა. ძალიან მძიმედ მოსასმენ მუსიკას უსმენ, რო ცუდ ხასიათზე დავდგე, წარმოიდგინეთ და გადავდივარ რაღაცნაირ ჩაფიქრებულ ნანკას მოუდზე და ვიწყებ მუსიკის წერას. ბიპოლარი ნანკა. ხარვასთვის რა პლეილისტიც უნდა გავაკეთო, ანუ აბსოლუტურად ყველა ხასიათისთვის უნდა იყოს განკუთვნილი. თუ მძღოლი ხარ, ან უბრალოდ უკან უზიხარ, მაინც აი მგზავრობის პროცესში ძალიან ბევრ რაღაცაზე ფიქრობ. რატომღაც ეგრე ხდება. და ეს პლეილისტი მინდა რომ იყოს იმათთვის, ვინც მოგზაურობაში ძალიან ბევრს ფიქრობს, ან მოგზაურობს იმისთვის, რომ განიტვირთოს, მოგზაურობს იმისთვის, რომ საკუთარი თავი იპოვოს. მინდა რომ რაღაცა საუნდტრეკი შევუქმნა მოგზაურობის, მოკლედ, ადამიანებს, რომლებიც ამას მოусმენენ.